არ ხარ, ოცნების ქალი ხარ, ვარდი ხარ ჩემი. ჩემი დარდი ხარ, ვარსკვლავი ხარ, თავისუფალი სიმართლის განხმა. შენ ქალი ხარ ჩემი, დავიარები და მენათვები. შენ რწმენა ხარ, ჩემი დარდი ხარ, ჩემი ვარდი ხარ, უბრალოდ შენი ყურებით ყვები. შენ მე არასდროს არ გიყვარები, მე კი მიყვარხარ და მენათვები. შენ ქალი ხარ ჩემი, უბრალოდ მიყვარხარ და ამას ვუთანხმობ. ბრავო, ბრავო. რომ ჩვენ ტკბილი მოგვიანებით რა, იმიტომ რომ ეს საღამო მე არასდროს არ დამავიწყდება და მე იმ ტრადიციების სადგეგზე რომ რავი რა, მე ხა ჩემი გულიდან რაც მოდის ეს ტკბილი მოგონებებია, იმიტომ რომ დღევანდელი დღე ჩემთვის არის ტკბილი მოგონება, ხვალ იქნება ჩემთვის ტკბილი მოგონება, იმიტომ რომ ეს დღეს არასდროს არ დამავიწყდება, ეს გულის აჩქარება და ეს გულის აჩუყება არასდროს არ დამავიწყდება და მინდა რომ ტკბილი მოგონებები ვთქვა, იმიტომ რომ დღევანდელ საღამოს ესეთი საღამო გვაჩუქეთ თქვენ, გვაჩუქეთ ჩვენ ერთმანეთს და რა ვიცი რა, ჩვენ ტკბილ მოგონებებს გაუმარჯოს, იმიტომ რომ ესეთი დღეები არ მოგვაკლოს ღმერთმა და ესეთი ტკბილი მოგონებები გვქონდეს კიდევ ბევრჯერ. ესე ერთად მჯდარიყავით და ესე მოგვეგონოს რა ეს ჩვენი ტკბილი მოგონებები. შეიძლება ხვალ ისევ ერთად მოვხდეთ, ზეგ ისევ ერთად მოვხდეთ, ისეთი ტკბილი მოგონება იყოს, მაგრამ ეს იქნება ერთ-ერთი მათ შორის და არასდროს არ დაგვავიწყდება, იმიტომ რომ ჩვენ დღეს ერთად ვზივართ ძმები, ერთი გულისები, ერთი რა ვიცი, ერთი ყველაფერი რა. ჩვენში შეიძლება სხვადასხვა, აი მე იმის არ მწამს, რომ სხვა ეროვნებისა იმასთან არ ვიძმა კაცებს სხვა რელიგიისა. შეიძლება სხვადასხვა რელიგიის ის ვიყოთ, შეიძლება სხვადასხვა ეროვნების, მაგრამ ჩვენი გული და სული ემთხოვოდეს ერთმანეთს და ჩვენში იდოს ის რაღაც ძმაკაცური, რასაც ძმაკაცური სიყვარული ქვია და ის იყოს ჩვენი ტკბილი მოგონება, ესე შეკრება და მე მინდა ამ ტკბილ მოგონებებს გაუმარჯოს, რომელიც დღევანდელი საღამოს თამადობით გვაქვს. რომელიც, რა ვიცი, ბევრჯერ ღმერთმა იმის ბედნიერება მოგვცეს, რომ ესეთი ტკბილი მოგონება ბევრი გვქონდეს რა, როგორც დღეს გვაქვს და რა ვიცი რა, აი მართლა არასდროს არ მომბეზდება თქვენი თავი, დედას ვიცავარ, თუ როდისმე მომბეზდეს ესეთი საღამოები შეიძლება გაჭირვებამ ისე ქნას, რომ ესე ვერ იმას ვქნათ, მაგრამ გვერდი გვერდ ვიჯდეთ სადღაც ზღვის პირას, სადღაც ტბის პირას და მოვყვეთ ესეთი ლექსები რა, მაგრამ ესე ვერ ვიყოთ. მაგრამ ის სიყვარული და ის იდება ჩვენში და მოდი ამ ტკბილ მოგონებებს გაუმარჯოს, რომელშიც ამხელა სიყვარული იდევს რა. კაი. აუ, გაიხარე.